კლასიკური მუსიკის ეროვნულ ფესტივალს ბორჯომმა წელს უკვე მესამე დუმასპინძლა. ხუთი დღის განმავლობაში კულტურისა და ხელოვნების ცენტრის სცენაზე სხვადასხვა ჟანრის მუსიკა აჟღერდა. ფესტივალი ქართული ფოლკლორისა და კლასიკური მუსიკის განვითარების კავშირის ჰარმონიასა და ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობის დაფინანსებით ჩატარდა. ჯაზი იყო შესრულებული, საესტრადო სიმღერები იყო შესრულებული, თანამედროვე მუსიკა იყო შესრულებული. ჩვენ ყונה მე გადანაწილებული ერთი კონცერტი იყო დაბალი კლასელების, ანუ პირველი მეოთხე კლასის მოსწავლეების მოიცავდა. მეორე კონცერტი იყო, ანუ უკვე მესამე კონცერტი იყო მაღალი კატეგორიის კლასების, მე-5-დან მე-11-ე ჩათვლით და ერთი კონცერტი იყო, რაც არაზრუს არ ყოფილა ჩვენთან, კონცერტების კონცერტი. ფესტივალში თელავის, თბილისის, ზესტაფონის, ქუთაისის, ხაშურის, ბორჯომის სამუსიკო სკოლების სულ 67 მოსწავლე მიიღო მონაწილეობა. მათ შორის ბორჯომიდან 2 მოსწავლე მონაწილეობდა. სხვა დროს ფესტივალზე კი მიმიღია მონაწილეობა, მაგრამ ეს ძალიან დიდი ფესტივალი იყო და ასე დიდზე არა. მივესალმები ასეთ ფესტივალებს, რადგან ის უწყობს ხელს მუსიკალური დონის ამაღლებას მუსიკალურ სკოლებში, აგრეთვე საშუალება გვეძლევა ცოტა გავერთოთ. ეს ჩემ ძალიან დიდ გამოცდილებაა, ბავშვებს ეხმარება განვითარდეს მუსიკალურად და ნუ ყველაფერთან ერთად გართობაც არის. ჩვენ გვაქვს ის პოტენციალი ჩვენს მოსწავლე ახალგაზრდობაში, რომ ისინი უფრო უმეტესად და მრავლად წარმოდგენილი იყვნენ და რატომღაც სამუსიკო სკოლის პედაგოგებმა თავი არ შეიწუხეს, რომ ბავშვებს უფრო მეტი ჩართულობა გამოეჩინათ ბორჯომის მხრიდან. როცა ტარდება ბორჯომში, სასურველი კი არა და აუცილებელია, როცა მუნიციპალიტეტი აფინანსებს ფესტივალს, მუნიციპალიტეტს დაქვემდებარებულმა სამუსიკო სკოლა მაქსიმალური ჩართულობა უნდა გაითვალისწინოს. კლასიკური მუსიკის ეროვნული ფესტივალი დღეს გალა კონცერტით დასრულდა. ფესტივალის მონაწილეები და პედაგოგები დიპლომებით და საჩუქრებით დააჯილდოვეს.